Tato. Da, ძალიან კარგი შეტევა დინამოს მეწუთელებისა მიკელსაძე. შენი ურა თამაშობ, შევიდა საჯარიმო ში პასია საჭირო. ძალიან კარგი გადაცემა უკან დარტყმა და ანგარიში გაიწია. იდეალური კომბინაცია, იდეალური კომბინაცია რომელიც განახორციელებს დინამოს მეწუთელებას პერიოდში. იერი შიგან გაკვეთაზე დაგანი გოლის ავტორი. ავიდა ბოლომდე, კი გაკვეთაზე დაიწყო გოლი, მაგრამ თამაში შეიძლება იყოს. ეს გოლი ფინტილა სწორედ გამედავა მიშენკო ეთამაშება მას მიშენკო თითქოს აართვა ბურთი მაგრამ გამედავა მაინც მოახერხა შენარჩუნება დარტყმა და 1-1 69 წლის მატჩები და აპრილის ბოლოს კიდევ ორი ტური აქ საფეხბურთო ჩაწოდება და გამოვიდეს მეკარე გამოდის კიდეც იგივე მაგრამ ზარია დარტყმა ფინალე გოლი ძალიან კარგი გოლი გაიტანა შეცვლაზე შემოსულმა გიორგი ზარია 95 წუთზე ძალიან კარგი რაკურსი იყო და შვენივრად ჩანდა თუ როგორ მიდიოდა ბურთი შორეული ცხრიანისაკენ გამეორებით ნახავთ ჩვენ ამ ეპიზოდს დინამო მაინც მოახერხა გატანა კიდევ ერთი გამოცნობილი ცვლილება თამამად შეიძლება იყოს გიორგი ზარია არ თუ დიდი ხნის წინ შემოვიდა მოედანზე და ძალიან მნიშვნელოვანი გოლი გაიტანა. იქედავთ ეხლა გამოიტანეს გამოა გურთი მეკარეს საჭერის ჭიხურის და ძალიან კარგად ერთი შეხებით უკვე დაუხვედრა გულწრფელი